Тамуна Морчилаце, GDPDS Мокзауре. Italia, Huamli Sintis Saidumlo, Svaneti, Egipturi Tavgadasavlebi. Tamuna Sarerti sa intereso expediția Ihila GDPDS Mamuregona. Dres Tamuna Tsarsul Chigua Mokzaurebs. Daim Nishnolovani Mokzaurobis Dagmochenebis Chesahep Nilobs. Romelmats Nambula Chetsuala Katsobriobis Istoria. Didi geografiile აღმოჩენების ეპოქა კაცობრიობის ისტორიაში მე-15 საუკუნეში დაიწყო და მე-18 საუკუნემდე გაგრძელდა. Ამ პერიოდში ევროპელთა მიერ აღმოჩენილი იქნა მრავალი ახალი მიწა და ამათუნ მიწის საზღვაო მარშრუტი. Გამოკვლეული იქნა აფრიკა, აზია, ამერიკა და ოკეანეთი. 1453 წელს კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგ ზღვის მარშრუტებით დაიწყო ალტერნატიული სავაჭრო გზების ძიება. Ისტორიკოსები ამ პერიოდს დიდი აღმოჩენების ეპოქას უწოდებენ. Პირველი ევროპელები, რომლებმაც დედამიწის დასავლეთ ნახევარსფეროს მიაგნეს, სკანდინავიის მკვიდრი ნორმანები. Ზღვაოსნობაში გაწაფული ნორმანები ჯერ კიდევ მე-11 საუკუნის დასაწყისში გადავიდნენ ისლანდიასა და გრენლანდიაში, საიდანაც ჩრდილოეთ ამერიკასაც მიადგნენ. Მაგრამ ნორმანებს იმ დროისთვის არაფერში სჭირდებოდათ ახალი მიწა. Amitom აღმოჩენილი ახალი სამყარო დანარჩენი ევროპისთვის უცნობი დარჩა. Შემდეგ გამოიგონეს კომპასი. Სწრაფმავალი მსუბუქი გემი კარაველა. ევროპაში განვითარდა სამხედრო ტექნიკაც. Ამგვარმა ტექნიკურმა სიახლეებმა სახელმწიფოებს ოკეანეში გაჭრისა და ახალი გზების გამოკვლევის სურვილი გაუჩინა. Ახალი სანაპიროების კვლევისა და ათვისების სულისჩამდგმელი იყო პორტუგალიის უფლისწული ენრიკე. Მან პორტუგალიის სამხრეთ სანაპიროზე დაამყარა. Მოკლედ თამუნას ძალიან ბევრი ლაპარაკი უყვარს. Მან სამხრეთ პორტუგალიის ერთ-ერთ კონცხზე სანაოსნო სკოლა დააარსა. Ერთ-ერთი მისი ექსპედიცია 1960 წელს აფრიკიდან ოქროთი, სპილოზულითა და შავი მონებით დატვირთული გემებით დაბრუნდა. Ენრიკის გარდაცვალების დროისათვის პორტუგალიელები აკონტროლებდნენ აფრიკის დასავლეთ სანაპიროს მნიშვნელოვან ნაწილს. ოხ, 1497 წელს პორტუგალიიდან გაემგზავრა ახალი ექსპედიცია ვასკო და გამას მეთაურობით. ექსპედიციამ აფრიკის შემოვლითა და ინდოეთის ოკეანის გავლით ინდოეთის ქალაქ კალკუტას მიაღწია. Მალე პორტუგალიელებმა ხელთი იგდეს ინდოეთის საზღვაო გზები და მიაღწიეს იაპონიისა და ჩინეთის ნაპირებამდე. ქრისტეფორე კოლუმბი. სოფლიოსთვის ყველაზე ცნობილი მოგზაური ქრისტეფორე კოლუმბი იმ მეცნიერთა ვარაუდს იზიარებდა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ დედამიწას სფეროს ფორმა აქვს. Რადგან მას მართლაც სფეროს ფორმა აქვს. Ამიტომ ინდოეთამდე მიღწევა შესაძლებელია არამხოლოდ აფრიკის შემოვლით, არამედ ატლანტის ოკეანის გავლითაც დასავლეთის მიმართულებით. შორეულ აღმოსავლეთში დასავლეთის გზით ჩაღწევის გეგმა მან ევროპის რამდენიმე სახელმწიფოს წარუდგინა. კოლუმბის იდეას მხოლოდ ესპანეთი გამოეხმაურა. დიდი გაჭირვების მიუხედავად მას სამი კარაველა: სანტა მარია, პინტა და ნინია გადასცეს. ოკეანეში ხანგრძლივი მოგზაურობის შემდეგ 1492 წლის 12 ოქტომბერს კოლუმბი ხმელეთს მიადგა. ის დაიჩოქა, ღმერთს მადლობა შესწირა და მაცხოვრის პატივსაცემად კუნძულს სენ-სალვადორი, წმინდა მაცხოვარი უწოდა. კოლუმბი დარწმუნებული იყო, რომ აზიის განაპირა კუნძულებს, ანუ ინდიებს მიაღწია. ამიტომ ადგილობრივ მაცხოვრებლებს ინდიელები უწოდა.
როდესაცის უკან დაბრუნდა, მას გრანდიოზული შეხვედრა მოუძღვეს და ოკეანის ადმირალის ტიტულიც უბოძეს. 1493-1502 წლებში კოლუმბმა კიდევ რამდენჯერმე იმოგზაურა ამერიკაში და კარიბის ზღვის ბევრი კუნძული აღმოაჩინა. Მაგრამ კოლუმბის ექსპედიციებმა ესპანეთის სახელმწიფოსთვის ზღაპრული სიმდიდრე ვერ მოიპოვა. ამიტომ მას ყველა ტიტული ჩამოართვეს და თანდათან მიივიწყეს. Ყველასგან მიტოვებული კოლუმბი ისე გარდაიცვალა, რომ მან არც კი იცოდა თავისი აღმოჩენის ჭეშმარიტი მნიშვნელობა. Იგი ბოლომდე დარწმუნებული იყო, რომ ინდოეთს მიაღწია. Ეს იყო ყველაზე დიდი მიღწევა მსოფლიო გეოგრაფიული აღმოჩენების ისტორიაში. ქრისტეფორე კოლუმბმა ამერიკა აღმოაჩინა. Თუმცა დამეთანხმებით, რომ მას საკმაოდ არ გაუმართლა. Შემდგომში იტალიელმა მოგზაურმა ამერიგო ვესპუჩიმ დაამტკიცა, რომ კოლუმბის მიერ აღმოჩენილი მიწა ახალი კონტინენტი იყო. Ახალ კონტინენტს ამერიგოს სახელი ამერიკა ეწოდა. ამჟამად ამერიკა დედამიწის ზედაპირის საერთო ფართობის 8.3% მოიცავს. მთლიანად ხმელეთის 28.4%. აქ თავს იყრის მსოფლიო მოსახლეობის 13.5%. დაახლოებით 900 მილიონი ადამიანი.